გამარჯობა. ლაპარაკობს და მკურნალობს ოთარ ტატიშვილი. ეს კი ჩემი სატელევიზიო კლინიკაა. ვინც წინა კვირას გვიყურა, იცის, რომ გადაცემაში თქვენ მოусმენთ სასარგებლო და საინტერესო რჩევებს იმ საკითხებსა თუ პრობლემებთან დაკავშირებით, რომლის მოსაგვარებლად ექიმთან წასვლა და მით უმეტეს მისი სახში მოყვანა არ დაგჭირდება. ხოლო ვინც პირველად გვიყურებს, მან ესესაა გაიგო, რაც ხდება ჩემ სატელევიზიო კლინიკაში. როგორც ტელეფონს ესაჭიროება დატენვა, ასევე ადამიანის ორგანიზმს სჭირდება ენერგიის მარაგის შევსება. ამისთვის კი აუცილებელია კარგი და ხარისხიანი ძილი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ უძილობაზე და ამ პრობლემის მოგვარების ხერხებზე. ხარისხიანი ძილისთვის აუცილებელია საძინებელში ყველაფერი თქვენ გემოზე ქონდეთ მოწყობილი. ამისთვის სასურველია კედლები იყოს თქვენ საყვარელ ფერში. ეს დაგეხმარებათ, რომ დამშვიდდეთ და გაგიადვილებთ დაძინებას. თუ არ გჯერათ, მოხატეთ კედლები გრაფიტით და როგორ დაიძინებთ, იმასაც ვნახავთ. გახსოვდეთ, რომ საძინებელი ოთახი უნდა ასოცირდებოდეს სიმშვიდესთან და სიწმარესთან. ამიტომ ფსიქოლოგები გვირჩევენ, რომ ნებისმიერი საოჯახო კონფლიქტი მოვაგვაროთ სხვა ოთახში. აღარაფერს ვამბობ საერთაშორისო და საომარ კონფლიქტებზე. ცდარია მოსაზრება, რომ მცირე დოზით ალკოჰოლის მიღება ხელს უწყობს ადვილად დაძინებას. არა. ჯერ ერთი იმიტომ, რომ ამ დროს ძილი არ არის ღრმა და ადამიანის ორგანიზმი ვერ ახერხებს ენერგიის აღდგენას და მეორეც. ეს მცირე დოზა ცოტა საკამათო თემაა ქართველებისთვის. დაწოლამდე რეკომენდებულია მსუბუქი ვარჯიში, მაგალითად ხრების დატრიალება, რაც ადუნებს კუნთებს და ხსნის დაძაბულობას. ოღონდ ეს ვარჯიში აუცილებლად გააკეთეთ დაწოლამდე. დამიჯერეთ, მწორლი არის, ხრების დატრიალება ძალიან გაგიჭირდებათ. საძინებელი ყოველთვის უნდა იყოს განიავებული. კარგი ძილისთვის აუცილებელია მყუდროება. ერთადერთი გამონაკლისი არის სექსი, რომელიც ხელს უწყობს ძილს, თუმცა ეგეც ნორმის ფარგლებში. არა ტელევიზორი, არა კომპიუტერი, ძილის წინ ოთახში უნდა იყოს აბსოლუტური სიბნელე. ნუ თუ ახლა სიბნელის გეშინიათ, მაშინ გამოიყენეთ ღამის სანათი, რომელიც არ აღაგზნებს ტვინს და თუ საქმე ტვინის ან ზოგადად აგზნებამდე მივიდა, მაშინ მიუბრუნდეთ წინა პუნქტს სექსის თაობაზე. ეცადეთ დაწვეთ გვერდზე, მაქსიმალურად მოხაროთ ფეხები, ანუ ემბრიონის პოზაში. შეიძლება ასეთ პოზაში თქვენ ოდნა უცნაური სანახავი იყოთ, მაგრამ თავი ის არის, რომ ღრმად დაგეძინებათ და საერთოდ აღარ ინაღულებთ, რას ფიქრობენ ხვები თქვენზე. უძილობას იწვევს არასწორი რეჟიმი. როცა ხან საღამოს 9 საათზე იძინებთ, ხან ღამის 3 საათზე, ხან დილის 11 საათსა და 25 წუთზე. ამიტომ ეცადეთ დასაძინებლად ყოველთვის ერთსა და იმავე დროს დაწვეთ, ამით ორგანიზმი მიეჩვევა გრაფიკს და შესაბამისად დაძინება არ გაგიჭირდებათ, მაგრამ თავარია ეს დრო არ დაგავიწყდეთ. აი, გონი ჩემი ძილის დროც მოვიდა. თუ ამ ყველაფრის მერე მაინც ვერ იძინებთ, ადექით და იარეთ. ეს მოგიხსნით დაძაბულობას და მოგადუნებთ, რაც შესაბამისად ადვილად დაძინებაში დაგეხმარებათ. იმედია მოგეწონათ ჩემი რჩევები, გაითვალისწინებთ მათ და უძილობას აღარ შეგაწუხებთ. დღეს კი ოთარ დადიშვილის სატელევიზიო კლინიკაში მიღების დრო ამოიწურა, შევხვდებით ერთ კვირაში, წინასწარ ჩაწერა სავალდებულო არ არის. ნახვამდის.